სიცოცხლე გაცრილის სიზმრის ფერებად ეძღვნება პოეტ ბეჟან ხარაიშვილს. ბავშვობის წლებშიც უსყლდებოდი ყოფას მიწიერს, ბუდეს აგნებდი მკვიდრად ნაშენს, მომღერავდა ჭიკჭიკა ჩიტის, ღვთაებრივი ოცნებებით შეშლილ ღამეში ნებივრობდი ძირულას მკერდის ლურჩ სარეცელს. სიცოცხლის ზღვარის წაშლა გეწადა განთიადისთვის, გაქრობა მიჯნის, პირად სიმდიდრედ იმკვიდრებდი აკაშკაშებას სამთელას მინდვრის, რადგან იცოდი ამ ქონების ფასიც და რიდიც. გამორჩეული ნაბრძმეთი სიტყვით თვალებ ხატულა ჭკვიანი ბიჭი, ანთებულ სამთელს მოჰგავდი ფიქრით. ზღვა გაოცებდა ხელოვანთა ლურჯი ოცნება, რაც სილამაზით გაუმაძღარი საიდუმლოს მოცულ ბინდებით, ქალურ ბუნების უხმო ალერსით სულის უფსკრულებს, რომ აძლევს შვებას. დაწყობილს წლებად შენს ცხოვრებას, გულში ჩადებულს ზრახვებს, დაფარულს აპრილის მტვერით, ხედავდა დიდად და კარის მიღმა ტუსული დიდება იდგა, ძლევა მოსილი, უდაბნოსთავით მოწყურებული, შეუმჩნეველი თმენით გიცდითა. დრო ტრიალებდა, ფეხდაფეხს დევდი გადაბურულ ქაოსის კვამლში, ზღაპრულ ლექსებს, სათესლე მარცვლებს, მადლიან ხნულებს ანდობდი მხოლოდ, რათა გეპოვნა ღვთის ნათლის კვალი, რომ ბრძენ რითმათ აღმოცენებით გადაკეხადა მამულის ვალი. შენი ლექსები ვითარ თავთუხი, ზოგჯერ ნამჯაშიც გადახლართული, სულს უპურებდა ადამიანებს, ეხმარებოდა ჟამის განსჯასშიც. ხშირად კივილი გაფხიზლებდა ქართული მიწის, გიკვირდა ამ დროს მდინარენი კალაპოტებს, რომ ნებდებოდნენ და მოძრაობდნენ ბაგის მიერ სუნთქვათი რიტმით. სევდიან თვალებს სტროფები შენი ჟამზე სწრაფი და ცაზე მაღალნიც, მათ ჩამოჰბანდნენ წუხრიან რკალებს. უკუდავებაში წალეკილი ლექსთ ქარავანი, სიყვარული სულის კვეთება, უმანკოების წმინდა მარცვალი, თუნდაც გასრისონ აღმოცენდება და გაეხება კალი აღსავლის. აი ეს გახლავთ მამა გაბრიელის ხატი, რომელიც არაპროფესიონალის მიერ არის შექმნილი. ერთ-ერთი მეღვინე გახლავთ, საბა, რომელმაც შექმნა ეს ხატი, ვიდრე მამა გაბრიელს წმინდანად შერაცხავდნენ. და სასწაული ის არის, რომ უბრალო
ხეზია ამოტვიფრული და ეს შარავანდი წამოიღო შემდეგ, როდესაც мама გაბრიელი შერაცხეს წმინდანად. ახლა სასწაული რა ხდება აქ, რომ საბა მაჩუქა ეს ხატი დავავანეთ აქ, ხატს არ ქონდა არც ქვევრები, არც თოკი. იყო მარტო აი მხეზე შესრულებული ხატი. მაგრამ იმ ღამით ეს გახლდათ, ეს იყო ხუთშაბათი დღე, თებერვალი, ძალიან ციოდა მახსოვს, როდესაც ხატი მომიბრძანა საბა მაჩუქა და დაავანა კედელზე. იმ ღამით ხედა ძილში ხატი ჩამომეფარა ესე სახეზე და მეუბნება: ერთი ქვევრი ქვემოთ, ერთი ქვევრი ზემოთ. ქვემოთ ქვევრში ჩაყარე თქვენი თიხა და უმკურნალე ადამიანებს. რომ გავიღვიძე დილით, ვიფიქრე რომ ეს ხილვა და როგორი ხილვა არ ვიცი, ჩემთვის მსჯელობ რომ აი ეს არის ღვთისმიერი თუ სხვა ხილვა. და გავიხედე პარასკევს, ესე იგი ხუთშაბათს მომიბრძანა ხატი და პარასკევს შემოდის ეს საბა ხატმწერი, ასე ვთქვათ, და აცვია თბილი ქურთუკი. და ქურთუკის ერთ ჯიბეში ჩაიღო ხელი და მეუბნება: ქალბატონაი, ვიცით რა, ეს ქვევრი უნდა დავამაგრო ქვემოთ. და ჩაიყო ქურთუკის ზედა ჯიბეში ხელი და ამოიღო პატარა ქვევრი და მეუბნება: ეს ქვევრი უნდა დავამაგროთ ხატის ზემოთ. მე თვალებ დაღებული უყურებ გაოცებული საბას და ვეუბნები: საბა, აღარ გააგრძელო თქვენ საუბარი, თორე მე შეიძლება ცუდად გავხდე, სკამიდან გადავარდე. საბა მეუბნება: რა გჭირთ ხალბატონაი, წყალს მოგიტანთ დალიეთ? თქვენ რასაც ახლა მეუბნებით მეთქი, ეს სიტყვა სიტყვით წუხელ მითხრა мама გაბრიელმა. და შემ კიდევ მესამე ჯიბიდან ამოიღო თოკი. ეს თოკი და მეუბნება რომ სადმე გამომიყავი პატარა ადგილი, რომ დავამაგრო ეს ერთოთახიანი ბინა, ეს ძალიან პატარა ბინა და ადგილის გამოყოფა ნამდვილად ჭირს ჩვენთან, მაგრამ გავანთავისუფლე ერთი მაგი და დაჯდა საბა და ასე დაამაგრა თოკით აი ეს ხატი, ქვევრები ერთი დიდი ქვემოთ, პატარა ზემოთ. და ჩვეულებრივად ზემოთა ქვევრში ვასხავს ზედაშეს ღვინოს, სვავს мама გაბრიელი, ასე ვთქვათ, ქვემოთ მიყრია სამკურნალო თიხა, აი სამკურნალო თიხა, რომელსაც ავადმყოფებს თავზე ვაყრი, რომ мама გაბრიელის დახმარებით და მისი ოცაკურთხევით დამეხმაროს ჩემ კურნალობაში და განიკურნოს. ახლა რა ხდება კიდევ სასწაული? ორი თვის შემდეგ ხატების მოსალოცად, საინტერესო ხატები აქვს, სასწაულმოქმედი ხატები, მოდის ერთ-ერთი მომლოცველი ქალბატონი და რომ შემოვიდა ამ პატარა ოთახში, შეხედა мама გაბრიელის ხატს და დაიწყო აი ესე ტრიალი აქ, რომ ქალბატონო, ეს ქვევრი საიდან? ეს თოკი საიდან ქალბატონო? მეუბნება და მე გაოცებული უყურებ, რა შეამეთქი საქმე, რა თოკი, რა ქვევრი? უბრალოდ მოიტანა მეთქი ხატმწერმა და დაამაგ. მე мама გაბრიელის მეზობლად ცხოვრობდიო, 13 წლის გოგო ვიყავიო, როდესაც мама გაბრიელმა დაიწყო სალოსობაო. და ზუსტად ასეთი თოკზეო, ზუსტად ამგვარი ქვევრები ბევრი ერთად ჰქონდა ჩამოკიდებული გულზე. ზოგი გატეხილი იყო ეს ქვევრი, ზოგი მთელი იყო და დადიოდა ასე ქვევრებითო. და ეს რა ნახეო, რა ნახა ჩემო თომა, გაოგნებული იყო ეს ქალი თვითონ. მე პირადად ვიცნობდი мама გაბრიელს,
მამა გაბრიელის მოგონებების წიგნში არის რამდენიმე ჩემი მოგონება შესული და არის ერთი ასეთი მოგონება, რომ მე პირველმა ვნახე ზეციდან ნათლის გადმოსვლა მამა გაბრიელზე. სამთავროს მონასტერში ვიყავი დედებთან, მალამოები და საკუთარ საშუალებები მქონდა ჩატანილი და იქედან რომ გამოვიარე, ცა იყო ძალიან მოკუფრული, აი ღრუბლიანი დღე, რომ არც წვიმს, მაგრამ აი ჩამოღამებული დღე ასეთი და мама გაბრიელი იჭდა თავის კელიასთან, ხატების ჩარჩოებს ამზადებდა, ის ხის ჩარჩოებს მუშაობდა და რომ გავიხედე, ვხედავ რომ აი ზეციდან როგორც ტაძარში სარკმელიდან შემოდის ნათება, იწება პატარა და შემდეგ იშლება ეს ნათება. ასე იყო განათებული მხოლოდ мама გაბრიელი და მისი სამოქმედო არეალი. დანარჩენი ჩვეულებრივი ჩაკუფრული დღე იყო. მივედით мама გაბრიელთან, ერთი კახელი ქალბატონი იყო. და ამ ქალბატონს აკეთებდა ჩარჩოებს და თან ამ ქალბატონს მოძღვრავდა, ესაუბრებოდა. აი ეს სასწაული ნახეთ мама გაბრიელის სიცოცხლეში. და ერთ-ერთი მონაზონი ყובה შემდეგს, რომ მას გარდაეცვალა შვილი, ისიც მონაზონი იყო და დაკრძალულია ის მონაზონი სამთავროს მონასტრის ეზოში. და ერთჯერო ღვინო მიმქონდა დედებთან, აი სამთავროს მონასტრის დედებთან. და мама გაბრიელი არ ჩანდაო ეს ღვინო 3 ლიტრიან ქილაში, მქონდა ჩანთაში ჩადებული. мама გაბრიელმა მოაჯირზე იდგაო თავის კელიის წინ და გადმომძახაო, რომ დედებს რა თუნდა თე ღვინო, ღვინო მე უნდა მომიტანო. და მეო წავე მაინც გავაგრძელე კიბეებზე ასვლა დედების მონასტერში და არ მივეციო ეს ღვინო мама გაბრიელს, დედებს დაუტოვე. და რომ ის ქალიშვილი რომ გარდაიცვალა, мама გაბრიელიც უკვე გარდაიცვალა და დაბადების დღეზე ამ ქალბატონმა ღვინო პურმარილი ჩაიტანა შვილის საფლავზე და იქ მყოფ ადამიანები დაპატიჟა, რომ ისა მიერთო ღვინო და რაღაც პურმარილი რაც ჰქონდა ჩატანილი. და ეს ღვინო მალე გათავდაო, 10 ლიტრიანი ღვინო მქონდა ჩატანილი, მაგრამ ხალხი ბევრი მოვიდა და მალე გათავდაო ეს ღვინო და შევწუხდიო, რომ რატომ კიდე არ წამოვიღეო, სახლში 100 ლიტრი ღვინო მქონდა, რატომ არ წამოვიღე მეტი. ამ ფიქრებში ვარო და ვიღაცა მხრებზე ხელი დამადაო, ხელში უჭირა 3 ლიტრიანით სავსე ქილა ღვინით და მეუბნებაო, ეს мама გაბრიელის საფლავიდან გამოგიგზავნესო. აი ესეთი სასწაულები ხდებოდა და ხდება. უფალის მიერ სასწაულები ხდებოდა ადრე, ახლაც ხდება ამ წუთშიც და მომავალშიც რა თქმა უნდა მოხდება. და მადლობა უფალს, რომ мама გაბრიელი ჩვენ დაგვიწეს ამ ლოცველად და ჩვენი სულის გადასარჩენად. ორთავ სოფელსა შინა. მოქმედი ხატები არის ჩემთან დავანებული, თვითონ ჩემი ხატები ეს, რომელიც მონასტრებიდან მაჩუქეს. აი ღვთისმშობელი ივერიისა, აი ამ ადგილას ქონდა მირონი, ეხლა გვერდზეც გადმოუშვა. აი ეს ოჯახის ხატია, ზაქეს ხატსაც ეძახიან. ზაქე რომ ხეზე ავიდა და უყურებდა უფალს, რომ პატარა ვარ და ვერ დამინახავსო, აი ეს ხატი, ოჯახის ხატი, ლამის მთლიანად შეივსო უკვე მირონით. მეუბნებიან რომ დაუდო ის არა ქვიან ბამბა, რომ წამოვიდეს, რომ კედელზე არ ჩამოიღვენთოს. ასევე მირონი წამოვიდა სურნელოვანი, მამა შიოს, წმინდა შიოს.
და ეს მირონს უდიერად მოვეპყარი მაპატიო სუფალმა, აი თითი დავიღე, მოვიტანე, დავყნოსე რაღაც და ეტყობა მერე ეწინა ეს და აღარ უშვებს მირონს და შენდობას ვთხოვ ყოველდღე მამაშიოს ამისათვის. ეს ხატი ცნობილია, რომ თვალებს ამოძრავებს, მიმიკური ღიმილი აქვს, იცვლის ფერ სახეზე, ამ წუთში შეიცვალა ფერი. ხან მოთეთრო ფერი აქვს, ხან ხორბლის ფერი, ხან ყავის ფერი. საერთოდ ღვთისმშობელს ხორბლის ფერი სახე ქონია. ძალიან დიდ მადლს აძლევს ოჯახებს, ქორწინების გამყარებისთვის არის ეს ხატი. თვალებს უხდება, ვისაც თვალები აქვს დაავადებული და ძალიან სწრაფ შემსმენელია. ძალიან ბევრ სასწაულებს ახდენს ეს ხატი. როდესაც იერუსალიმში ბავში მიჰყავდათ ოპერაციაზე, ხატის რეპროდუქცია წააბრძანეს იქ და იმას ექიმებს თხოვეს, რომ ხატი ხელში დაეჭირა თამათ და ელოცათ, ვიდრე ოპერაცია დამთავრდებოდა. 9 საათიანი ყოფილა ოპერაცია, 9 საათს უნდა გაგრძელებულიყო. და ამ იქაურმა ექიმებმა, ებრაელებმა უთხრეს, რომ მოგვეციტო ეგ ხატი და საოპერაციოში დავავანებთო თვითონ. და ესა ჯერ რამხელა ჰუმანურობა გამოიჩინეს, რომ ებრაელებმა ქრისტიანული ხატი შეაბრძანეს და დააბრძანეს საოპერაციოში. და რა ხდება ოპერაციაზე შემდეგ, რო ყვებიან ექიმები? 3 საათის შემდეგ ყველა ექიმმა დატოვა საოპერაციო, გამოვარდნენ გარეთ, ებრაულ ენაზე ყვირიან, ეს დედა ცუდად გახდა, იფიქრა, რომ რაღაც ცუდად არის საქმე, ვიდრე გადაუთარგმნიდნენ რაში იყო საქმე. და თურმე რა ყოფილა, როდესაც დაიწყო ოპერაცია, ხატმა გამოუშვა ისეთი ნათება, რომ პროჟექტორები, რომლებიც ოპერაციას ანათებენ და იქ წვრილი კაპილარიც კი უნდა დაინახოს ქირურგმა, ის პროჟექტორები დაჩრდილა ამ სინათლემ, მთელი 3 საათი იყო გაჩახჩახებული საოპერაციო, დამთავრდა ოპერაცია 3 საათში და ექიმები აღნიშნავდნენ, რომ ჩვენი ხელი არ გვემორჩილებოდაო, რაღაცა სხვა ძალა მართავდა ჩვენ ხელებს. და 9 საათის გათვლილი ოპერაცია დამთავრდა 3 საათში და როგორც კი დამთავრდა ოპერაცია, შეწყდა ნათებაც. და აი მათ გაოცებას ადგილი არ ჰქონდაო ეს დედა ყובה ამ ბავშვის. ასევე ბავშვი გორელი გიორგი, რომელიც ფეხზე ვერ დადიოდა 7 წლის ბავშვი პარესის გამო, მოსალოცად მოვიდნენ აქ და ბავშვმა ორ კვირაში უკვე სიარული დაიწყო და დღესაც ეს ბავშვი ჯამთელად გრძნობს თავს. ძალიან ბევრი სასწაულების მოყოლა შეიძლება. ყაზანის ღვთისმშობლის 9 ხატწერა არსებობს, 9 გვარი და ეს არის ყაზანის ღვთისმშობელი მარგალიტების პერანგით შემოსილი. ამბობენ, რომ ეს ხატი იყო ის სტალინმა, რომ შემოატარა მოსკოვს და მაშინვე შეწყდა ომი. ძალიან შემწია, ძალიან, აი როგორც ცოცხალი დედა შეიძლება ისე ჩათვალო, ისეთ სასწაულებს ახდენს ეს ხატი. ეს გახლავთ ბერძნული ხატი, ღვთისმშობელი, რომელიც შემწია 60 წელ გადაცილებულ ქალთან. არაჩვეულებრივი ხატია, ესაც მართლა ძალიან შეეწევათ. რამდენიმე 60 წელ გადაცილებული ქალი, რომლებიც გაჭირებულად ცხოვრობდნენ, მატერიალურად უჭირდათ, ისეთი საშუალებები გამოუჩინა, რომ მოდიან და მადლობის ნიშნად იჩოქებიან და პატივს მიაგებენ აი ამ ღვთისმშობელს. ასევე სასწაულ მოქმედიდან ძალიან საინტერესოა ხატი შროშანებით, რომელსაც სიცოცხლის გამახარჯებელი ხატი ქვია. ამ ხატზეც სასწაული მოხდა ამ ხატების კუთხეში. რუსეთის ერთ-ერთ სოფელში რუსებმა იციან ხატის ლუსკუმაში დავანება, მინის კუბოში ყოფილა ეს ხატი დავანებული.
და ერთ-ერთ დღესასწაულზე მიუტანიათ შროშანები. და შროშანები მალე კვდებიან, მალე ხმებიან. დილით ღდელმა რომ გააღო კარი, ნახა რომ შროშანები გაცოცხლებულან, შესულან ამ ლუსკუმაში და ისე შემოეხვივნენ ღვთისმშობელს, რომ სახე არ დაფარეს და თავზე თავისებური გვირგვინიც გაუკეთეს. ეს შროშანები დღემდე კვდებიან, ცოცხლდებიან, ეხვევიან ღვთისმშობელს და ხატს უწოდეს სიცოცხლის გამახანგრძლივებელი ხატი. ახლა აქ რა სასწაული მოხდა ამ ადგილას. ასევე მოვიდა ერთი მომლოცველი ქალბატონი, რომელიც ცხოვრობდა სოჭთან ახლოს იმ სოფელში, სადაც ეს ხატი იყო დაბანებული. და რომ შეხედა ამ ხატს, ეს საიდანო, აქ საიდან, როგორ მოვიდა, ახლა უკვე ინტერნეტშიც არის და გავრცელებულია ეს ხატი და ბევრმა იცის. და ეს ქალბატონი მოყვა ნამდვილ ისტორიას. ისტორია, რომელიც მე მოვყევი, ეს გადმოცემულია და ცნობილია, ასე დაბეჭდილია, მაგრამ ეს ქალბატონი მეო სწორედ იმ სოფელში ცხოვრობს, სადაც ეს ეკლესია და სადაც ეს სასწაული მოხდაო. ძალიან ღარიბი სოფელიაო და ძალიან ღარიბი მრევლი ყავსო ამ ტაძარს. და მღდელიო, ახალგაზრდა მღდელი, სულ ევედრებოდა უფალსო, რომ ხომ არიო ტაძრებში, რომ სასწაულებს ახდენ უფალო და მრევლი მრავლდება და იქ მიდის ხალხი და რა მოხდებაო, რომ ამ ჩვენ წირ ტაძარშიცო რაიმე სასწაული მოახდინო. და ამ ლოცვის შედეგად ნახა, რომ აი ეს შროშანები, რომელიც დატოვეს, შროშანებმა დაიწყეს გაცოცხლება და განახლება და რასაკვირველია, ამის შემდეგ ძალიან ბევრი მრევლი გაუხდა ამ ტაძარს და დღემდე უწყვეტად არამარტო იმ სოფლის, თითქმის სოფლიოდან ჩადიან ამ ხატის სანახავად. შეგვეწია სოფალი დიდება უფალს. ესენი არ გამოაჩინო და ის არ გამოაჩინო. ეს ხატიც უფლის სახე არის სასწაულმოქმედი, საერთო უფალი სასწაულმოქმედია, მაგრამ ამ ხატს აქვს ასეთი ისტორია. სიზმარში გამომეცხადა სახე, აი სივრცეში, არც კედელზე ან სადმე დავანებული და მეუბნება, რომ სამკურნალო თიხა მოიპოვება ამა და ამ ადგილას. და ამ ხატმა აღმოგვაჩენია ეს სამკურნალო თიხა. ხატი რა თქმა უნდა დავიმახსოვრე და ჩემ გონებაში ჩაჯდა ეს სახე და ორი თვე არ ვამბობდი ამას, იმიტომ რომ რა ვიცი, ზოგ სასულიერო პირსაც არ მოსწონს ამ ხილვების შესახებ საუბარი და არაფერს არ ვამბობდი, მაგრამ ჩუმად ვეძებდი ამ სამკურნალო თიხებს. რამდენიმე მონასტერში დავდიოდი, ავიღე, იმიტომ რომ მითხრა, რომ თიხა არის მონასტერთან ახლოს მოიპოვება და ვეძებდი. ფრაქციაც მახსოვდა თიხის, როგორი იყო და ზუსტად ასეთ თიხას ვეძებდი. ამ დროს იერუსალიმიდან ჩამობრძანდა დედა ევგენია. მეგობრობ დიდი ხანია მე და დედა ევგენია და რადგან დედა ევგენია მეგობრად ჩავთვალე, მასთან მივედი სახლში და დედა ევგენიას მოუყევი ეს სიზმარი თუ ხილვა. დედა ევგენია მითხრა, რომ ერთი წუთით ნაილი მე ჩემ ოთახში შევალ და შენ რაღაცას ეხლა მე გაჩვენებ. შევიდა დედა ევგენია ოთახში და რას ხედავ? ეს ხატი გამოაბრძანა და აქ ნამდვილად დამიჭირეს, თორე სკამიდან ვარდებოდი ძირს და ერთი ვიყვირე, რომ დედაო, ეს ხატი იყო ეს, რომელიც ვნახე. ახლა რა ხატია ეს, დედაო? მეუბნება, იერუსალიმის უდაბნოში მამა ქრიზეს თომოსი, ლავრის წინამძღვარი, წელიწადში ერთჯერ ქმნის ამ ხატს,
მაგრამ სასწაული რა არის? ხატზე გამოყენებული არ არის ხატის შესაქმნელად რაიმე საღებავი. Там софлио мартвандеблу самқароში ვერავინ ვერ დაადგინა რისგან ქმნიდა ამას ბერი და დედაო მეუბნება ეს იყო 8 წლის წინ ეს არის ბოლო ნამუშევარი ბოლო შექმნილი ხატი ჩვენი იმ შორეულ გოგოს ვეღარა გურის ჟურჟოლას ღამისეულ ჭრიჭინების გაცვეთილი ხემი სასთუმალთან ჩდება ლანდი უსასრდოვნებით დაბერებულ ვარდის ჯარში მოცახცახე ხელის ექსტაზით მთრალი მოფრატუნე ჩუნგი ჰაერი თავშესაფარი იყო თითქოს აღძრულ ტკივილთა სინამდვილე კი სინანულით გატიკნილ დღეებს როგორც მე ვახშე ოქროს ზოდებს ისე ითვლიდა შეღამევისას რომ მოიგდებ სივრცე შავ ნავაც ერთი ვარსკვლავი ბნედიანი ტატნოს მოსწყდება სულს მოეხვევავით ხილული ტრფობის მაქმანი ის შენ იქნები ახდენილი უკვე ოცნება ირმის კივილი რომ დაგეწება საირმის წყალით მკერც რომ მოირწყავ აგელვებული დაეშვი ფერდობს სულზე მომისწარ ძვალსადარ ბილში ცხენთილი ტრფობა ღრუბლიან სივრცეს ვეღარ აიტანს ცეცხლს წაუკიდებთ მთლემარე უკუნს ბოლო მოჰიკანს უსულო კლდიდან მოვარდნილ ჩქერავს ცისარტყელების ლერწმად დავარწევთ სიყვარული რომ მოგავდეს ბინულს დაანკარავდეს ხმელი ფოთოლი ვნებით როკავდა აუხსნელი ფერთა დინება ინავლებოდა მზის ცხივების მწველი ქამანდა თეთრი ნისლების გრეხილ ზოლში წამომართულნი იდგნენ იები ტრფობის ცეცხლის მედგარ დარაჯად დღეს იტაცებდა აბრაგივით ჩუმი დაისი ფრენდა თოლია ასკეტივით მშვიდი და კუშტი მშიერი ქარი აღვიძებდა მთლემარ ბალახებს ლაზღან დარობდა თეთრ ნაპირთან შავი სხვა ბრუში გახუნებული სიყვარული ხმელი ფოთოლი სველ ბილიკებზე სინანულად ბორიალობდა ბოლო წუთამდე ერთ გულ ტრფობის თანამდევარი თუნც გადაღლილი დღეს ოქროს ფრად აბრიალებდა ადამიანი შენს ჰკრავ კამარას ჟამი მოგდევს როგორც მწევარი ვარდების კონებს გაზაფხული გზადა გზა გაწოდის ყურებს გიბუგავს ცხოველური სუნთქვა ჩქერალის ბოლო ქანქარა ჭრელი კუდით სველ მხრებზე გასის ცისარტყელა კი შარავანდით გინათებს გზაკვალს მოწყალებისთვის კარიბჭესთან ზოგჯერ ისვენებს წალის სიცოცხლის აგონია რომ იხანგრძლივო ჭეშმარიტების ბინული და პირს გაისვენე კიდე უკვდავებაში ნაადრევად გარდასულ პოეტს ახალგაზრდობა გავდა ტოტის ნამიან კიდეს ფოთლების ჯარში სევდიანი ვერ ისვენებდი
სის სათავისოთ ახდებოდა ლურჯი ოცნება სიყვარულში მოლოდინში კერცის ველებდი გაბრწყინებული ერთი წამიცნა ფრილარი რით შეალეცა ქარიშხალმა როგორც თოლია მართალ რითმებად დანაპობი შენი ცხოვრება თვითუკო დავებამ თანამგზავრად გაიყოლია უკანასკნელად პატივს გაგებს მთვარე გენიას დაივლის ღამით ვერხვის ჩრდილით დამსხვრეულ ქუჩებს თეთრ როიალზე გადაიტან შენს ლექს მანებად ფიქრად დაშთენილ ვარდის კვირტებს დარც გაუყოჩებს მოურავის მზერა გიორგი სააკაძისადმი ყინვარწვერიდან ასხლეტილი ქონგურებზე შემომსკდარი სხივთა ალმასი ვარდებთან ვნებით ღამენათევი ბულბულის ტვენა გადამფრენი წეროების მჭრელი ის არი მათთან შერწყმული სააკაძის მსვერავი მზერა მოჰგავდა ხედვას წამომართულს მტერსეთ ავასის საგალობლად შეკრებილ სიტყვებს მშობლიურ მიწის გადარჩენას თხოვდა უფალს მთავარ სარდალი მამულზე ფიქრით გადავსებული მებრძოლის სულით ნოსტეს ტაძარში იტვიფრებოდა მამაცურ მზერის უყვდავი კვალი აბჯარს ისხავდა გუგუნებდა გუმბათის ექო გადასახდელი სამშობლოს ვალის უკუნის მღრეველ მზერას უწევდა ბრწყინავცის კარის დამორჩილებაც წარმტაც აისის მოალერსებავით არც უხონო დამფრთხალი კრავის თავზე მუზარაც მოირგებდა ავბედით ბედთან არ შერიგებად ომში წასვლის წინ დედის ცრემლებს აისხამდა გამარჩვების უწყვეტ მცივებად არა დარდებდა სევდის ცრემლებით ნასვამი ღამე ბედი ტიალი აკრთობდა მხოლოდ მოახლოებულ ჯალათების ჩუმი ტრიალი აღელვებდა სიყალბე ომის ცოდვა მადლის უღმერთოდ განშა ქართველი გმირის წამება და სიკვდილით დასჯა საბრძოლო დროშა გმირთა სისხლში ამონავლები მზის სახიანი პაატა შერწყმა შეწირულთა გრძელ ქარავანთან უხლის მოდრე კაუფლის წინაშე და სანთელივით დახვრა ვედრებად გიორგის მზერა ზეცად ასული დღეს ვარსკვლავებად გადმოქვეყრება ყინვარწვერიდან ზეცის გამრღვევი ისე გადიფრენს არწივი არილს ვისაც უდაბლო მზერა სარდალის მძლავრ ფრთებზე დღესაც სიმტკიცე დაზის სინათლის წვეთებად დაგვენდილ ფიქრებს სამშობლოსათვის განწირულ გულს აპრილის სიზმრებს თვარეს ვით ნუგეშს ანდობდა იქნებ არც მატიანეს არც ბებრის ციხეს არ ახსოვთ ალბათ გმირის მზერას ჟამი არ შლიდეს ვით არ ციცოცხლის გასაღები გიორგისა და პაატას მზერა ამომავალ მზეს მოჰყვება ისე ვით ლამასიზმრის ალივლივება სააკაძეთა თავგანწირვა ხირს დაფიქრებად მწვანე ჯეჯილნი ქართლის ველებზე დააბიჯებენ მათ ნაბიჯებად არცა გლოვა და არცა ტკივილი ქართველ სიმხნევე და სიყვარული მოურავივით ხელეწიფებად სააკაძეთა სისხლდადენილ ოქროს თავთუხებს
კვლავ უხარიათ საქართველოში დაბადებაც და დამწიფებაც. ცნობილია ბერი, რომელთანაც კელიაში მიდიოდნენ ადამიანები ბერის მოსანახულებლად. ბერი ყოველთვის ფეხს ედგებოდა და აი იჩოქებოდა ადამიანის წინაშე. და ამით პატივს მიაგებდა უფალს, მიაგებდა ამ ადამიანს როგორც უფლის სახეს. ამ რიტუალით უფალსაც და იმ სტუმარსაც დიდ პატივს მიაგებდა. არ ეკითხებოდა გვარს და სახელს და არ ეკითხებოდა ამ ადამიანს მისი წარსულის, მისი ცოდვების, მის აი მონანიების შესახებ. სთხოვდა რომ აი მეგობრულად ყოფილიყო მასთან, როგორც ხატი უფლისა. მე შეიძლება ეს მკრეხელობაში ჩამეთვალოს, მაგრამ ჩემი წინაპრებიც ძალიან ცნობილი მკურნალები იყვნენ და მორწმუნე მეწავლეებს ეძახოდნენ მათ. ხარაიშვილების ორი შტო იყო მორწმუნე მეწამლენი და არან მორწმუნე. როდესაც წამლის მოსატანად მიდიოდა ადამიანი, მიაძახებდნენ ხოლმე, რომ მორწმუნე ხარაიშვილებთან მიდი, იმათი წამალი უფრო გიხდებაო. რადგან ლოცვით ამზადებდნენ, ლოცვით მოიპოვებდნენ სამკურნალო მცენარეებს, ლოცვით ამზადებდნენ და ლოცვითვე გასცემდნენ. პატარა მონასტერი იყო ჩვენი სახლი, ბაბუ ოსტაბებიას სახლი. ამას მე ყველაფერს ხედავდი და მართლა არ ეკითხებოდნენ, ვინ იყო ეს ადამიანი, რა იყო, მხოლოდ ეკითხებოდნენ, რომ შორი გზიდან მოდიხართო და ამ შემთხვევაში პურს და ღვინოს მიაწოდებდნენ, დააპურებდნენ და შემდეგ აძლევდნენ საკურნალო საშუალებას. როგორც ჩანს, ეს შინაგანად გადმომეცა მე და ჩემთან მოსულს არ ვეკითხები ადამიანს ის რაგვარია, რამდენი წლის არის, ნუ ახლა ასაკის ეტაც ეტყობა ადამიანს. თუ ცნობილი პიროვნებები არ არიან ის, რომ დავშვათ მინახავს თეატრში მსახიობები, მოდელები, პარლამენტარები და ასე შემდეგ, ტელევიზიიდან და ეკრანიდან ცნობილები, ამ შემთხვევაში ისედაც ბუნებრივად ვიცი მათი გვარი და სახელი, მაგრამ სხვებს გვარს და სახელს არ ვეკითხები. არც ის მაინტერესებს, სად მუშაობს, რა თანამდებობა აქვს და ვინ არის ეს ადამიანი. ჩემთვის მთავარია ადამიანი და ამ ადამიანის ტკივილი. ორი, სამი რამ, სამი ვინმე ვდგევართ ჩვენ ამ შემთხვევაში. მე ექიმი მკურნალი, ავადმყოფი და ავადმყოფობა. ბუნებაში ასეა, რომ ბევრი ერევა ცოტას, ძლიერი ერევა სუსტს. ავადმყოფებს უხსნი. სხვადასხვის ეს სიტყვები ერთ-ერთი ფსიქოლოგის გვარს და სახელს ვერ ვიხსენებ ახლა, სომეხი ფსიქოლოგია, ძალიან ძლიერი ფსიქოლოგი, ის ამბობს, თუ კი ავადმყოფი და ექიმი, ესე იგი წამალი, დადგებიან ერთად, ავადმყოფი მოუსმენს მის მკურნალს, ამ შემთხვევაში ცოტა აი ეს დაავადება უკვე დავარცხდება, რადგან ჩვენ ვართ მრავალნი, უკვე ორნი და ჩვენს წინააღმდეგ არის ერთი. ასეთი ფსიქოლოგიური შეგონებები ძალიან მოსწონთ პაციენტებს და ასევე ძალიან მოსწონთ ის, რომ არამარტო მათი სხეულის, მათი სულის მკურნალიც უნდა იყოს თვითონ მკურნალი. იმიტომ რომ ყველა დაავადება ფიზიკური მოდის სულიერი ტკივილიდან. ამ შემთხვევაში ვიშველიებ ჩემ ლექსებს
რომელიც 67 წლის ასაკში დავწერე, დავიწყე წერა ლექსების და ძალიან მოსწონთ იმდენად, რომ ვაჩუქებ ერთ ავადმყოფს ლექსების კრებულს, ის მეორედ მოდის და მეუბნება თქვენი ლექსები წამართვეს და თუ შეიძლება რომ მეორე ლექსის კრებული, ლექსების კრებული კიდე მომცეთ. ასე რომ ურთიერთობა ადამიანთა შორის ამაღლებული განსაზღვრელია ამ ადამიანის ყოფითი ცხოვრების და ყოველას სულში დევს ის რომ აი ამ ყოფით ცხოვრებაზე ამაღლდეთ. ამ შემთხვევაში როცა შენ მაღალი ხარ უკვე ამაღლებული სულიერად, იმ დაბალს დაავადებას ნამდვილად ადვილად დაამარცხებ. გმადლობთ ყურადღებისათვის. მოგწანდით, მოგწანდით. ამადროვეს. შემოგწანდით. ეს ქემო კარგად. ეს გახლავთ მამა გაბრიელის ხატი, რომელიც არაპროფესიონალის მიერ არის შექმნილი. ერთ-ერთი მეღვინე გახლავთ საბა, რომელმაც შექმნა ეს ხატი, ვიდრე მამა გაბრიელს წმინდანად შერაცხავდნენ. და სასწაული ის არის, რომ უბრალო ხეზია ამოტვიფრული და ეს შარავანდი წამოიღო შემდეგ, როდესაც მამა გაბრიელი შერაცხეს წმინდანად. ახლა სასწაული რა ხდება აქ, რომ საბამ მაჩუქა ეს ხატი, დავავანეთ აქ, ხატს არ ქონდა არც ქვევრები, არც თოკი, იყო მარტო აი ხეზე შესრულებული ხატი. მაგრამ იმ ღამით ეს გახლდათ, ეს იყო ხუთშაბათი დღე, თებერვალი, ძალიან ციოდა მახსოვს, როდესაც ხატი მომიბრძანა საბა, მაჩუქა და დაავანა კედელზე. იმ ღამით ვხედა ძილში ხატი ჩამომეფარა ესე სახეზე და მეუბნება: ერთი ქვევრი ქვემოთ, ერთი ქვევრი ზემოთ. ქვემოთ
ქვევრში ჩაყარე თქვენი თიხა და უმკურნალე ადამიანებს. რომ გავიღვიძე დილით, ვიფიქრე რომ ეს ხილვა და როგორი ხილვა არ ვიცი, ჩემთვის მსჯელობ რომ აი ეს არის ღვთისმიერი თუ სხვა ხილვა. და გავიხედე პარასკევს, ესე იგი ხუთშაბათს მომიბრძანა ხატი და პარასკევს შემოდის ეს საბა ხატმწერი, ასე ვთქვათ, და აცვია თბილი ქურთუკი. და ქურთუკის ერთ ჯიბეში ჩაიღო ხელი და მეუბნება ქაბატონაი, იცით რა, ეს ქვევრი უნდა დავამაგრო ქვემოთ და ჩაიღო ქურთუკის ზედა ჯიბეში ხელი და ამოიღო პატარა ქვევრი და მეუბნება ეს ქვევრი უნდა დავამაგროთ ხატის ზემოთ. მე თვალებ დაღებული უყურებ გაოცებული საბას და ვეუბნები, საბა აღარ გააგრძელო თქვენ საუბარი, თორე მე შეიძლება ცუდად გავხდე სკამი და გადავარდე. საბა ვეუბნება, რა გჭირთ ხალბატონაი, წყალს მოგიტან დალიეთ, თქვენ რასაც ახლა ვეუბნებით მეთქი, ეს სიტყვა სიტყვით წუხელ მითხრა мама გაბრიელმა. და კიდევ მესამე ჯიბიდან ამოიღო თოკი. ეს თოკი და მეუბნება რომ სადმე გამომიყავი პატარა ადგილი რომ დავამაგრო ეს ერთოთახიანი ბინა, ეს ძალიან პატარა ბინა და ადგილის გამოყოფა ნამდვილად ჭირს ჩვენთან, მაგრამ გავანთავისუფლე ერთი მაგი და დაჯდა საბა და ასე დაამაგრა თოკით აი ეს ხატი, ქვევრები ერთი დიდი ქვემოთ პატარა ზემოთ და ჩვეულებრივად ზემოთა ქვევრში ვასხავს ზედაშეს ღვინოს, სვავს мама გაბრიელი, ასე ვთქვათ, ქვემოთ მიყრია სამკურნალო თიხა. აი სამკურნალო თიხა, რომელსაც ავადმყოფებს თავზე ვაყრი. რომ мама გაბრიელის დახმარებით და მისი ოცაკურთხევით დამეხმაროს ჩემ მკურნალობაში და განიკურნო. ახლა რა ხდება კიდევ სასწაული? ორი თვის შემდეგ ხატების მოსალოცად საინტერესო ხატები აქვს, სასწაულმოქმედი ხატები. მოდის ერთ-ერთი მომლოცველი ქალბატონი და რომ შემოვიდა ამ პატარა ოთახში, შეხედა мама გაბრიელის ხატს და დაიწყო აი ესე ტრიალი აქ, რომ ქალბატონო, ეს ქვევრი საიდან? ეს თოკი საიდან, ქალბატონო, მეუბნება. და მე გაოცებული უყურებ, რა შეამეთქი საქმე, რა თოკი, რა ქვევრი. უბრალოდ მოიტანა მეთქი ხატმწერმა და დაამაგ. მეო мама გაბრიელის მეზობლად ცხოვრობდიო, 13 წლის გოგო ვიყავიო, როდესაც мама გაბრიელმა დაიწყო სალოსობაო. და ზუსტად ასეთი თოკზეო, ზუსტად ამგვარი ქვევრები ბევრი ერთად ჰქონდა ჩამოკიდებული გულზე. ზოგი გატეხილი იყო ეს ქვევრი, ზოგი მთელი იყო და დადიოდა ასე ქვევრებითო. და ეს რა ნახეო, რა ნახა, ჩემო თვალმა გაოგნებული იყო ეს ქალი თვითონ. მე პირადად ვიცნობდი мама გაბრიელს. мама გაბრიელის მოგონებების წიგნში არის რამდენიმე ჩემი მოგონება შესული. და არის ერთი ასეთი მოგონება, რომ მე პირველმა ვნახე ზეციდან ნათლის გადმოსვლა мама გაბრიელზე. სამთავროს მონასტერში ვიყავი დედებთან, მალამოები და სამკურნალო საშუალებები მქონდა ჩატანილი და იქედან რომ გამოვიარე, ცა იყო ძალიან მოქუფრული, აი ღრუბლიანი დღე რომ არც წვიმს, მაგრამ აი ჩამოღამებული დღე ასეთი და мама გაბრიელი იჯდა თავის კელიასთან, ხატების ჩარჩოებს ამზადებდა, ის ხის ჩარჩოებს მუშაობდა და რომ გავიხედე, ვხედავ რომ აი ზეციდან როგორც ტაძარში სარკმელიდან შემოდის ნათება, იწება პატარა და შემდეგ იშლება ეს ნათება, ასე იყო განათებული მხოლოდ мама გაბრიელი და მისი სამოქმედო არეალი. დანარჩენი ჩვეულებრივად ჩაკუფრული დღე იყო.
მივედით мама გაბრიელთან ერთი ახალი ქალბატონი იყო და ამ ქალბატონს აკეთებდა ჩარჩოებს და თან ამ ქალბატონს მოძღრავდა ესაუბრებოდა აი ეს სასწაული ნახეთ мама გაბრიელის სიცოცხლეში და ერთ-ერთი მონაზონი ყובה შემდეგს რომ მას გარდაეცვალა შვილი ისიც მონაზონი იყო და დაკრძალულია ის მონაზონი სამთავროს მონასტრის ეზოში და ერთჯერო ღვინო მიმქონდა დედებთან აი სამთავროს მონასტრის დედებთან და мама გაბრიელი არ ჩანდაო ეს ღვინო 3 ლიტრიან ქილაში მქონდა ჩანთაში ჩადებული мама გაბრიელმა მოაჯირზე იდგაო თავის კელიის წინ და გადმომძახაო რომ დედებს რა თუნდა თე ღვინო ღვინო მე უნდა მომიტანო და მეო წავე მაინც გავაგრძელე კიბეებზე ასვლა დედების მონასტერში და არ მივეციო ეს ღვინო мама გაბრიელს დედებს დაუტოვე და რომ ის ქალიშვილი რომ გარდაიცვალა мама გაბრიელიც უკვე გარდაიცვალა და დაბადების დღეზე ამ ქალბატონმა ღვინო პურმარილი ჩაიტანა შვილის საფლავზე და იქ მყოფ ადამიანები დაპატიჟა რომ ისა მიერთო ღვინო და რაღაც პურმარილი რაც ჰქონდა ჩატანილი და ეს ღვინო მალე გათავდაო 10 ლიტრიანი ღვინი მქონდა ჩატანილი მაგრამ ხალხი ბევრი მოვიდა და მალე გათავდაო ეს ღვინო და შევწუხდიო რომ რატომ კიდე არ წამოვიღეო სახლში 100 ლიტრი ღვინო მქონდა რატომ არ წამოვიღე მეტი ამ ფიქრებში ვარო და ვიღაცა მხრებზე ხელი დამადო ხელში უჭირა 3 ლიტრიანით სავსე ქილა ღვინით და მეუბნებაო ეს мама გაბრიელის საფლავიდან გამოგიგზავნესო აი ესეთი სასწაულები ხდებოდა და ხდება. უფალის მიერ სასწაულები ხდებოდა ადრე, ახლაც მოხდება ამ წუთშიც და მომავალშიც რა თქმა უნდა მოხდება. და მადლობა უფალს, რომ мама გაბრიელი ჩვენ დაგვიწეს ამ ლოცველად და ჩვენი სულის გადასარჩენად. ორთავ სოფელსა შინა. მოქმედი ხატები არის ჩემთან დავანებული თვითონ ჩემი ხატები ეს რომელიც მონასტრებიდან მაჩუკეს აი ღვთისმშობელი ივერიისა აი ამ ადგილას ქონდა მირონი ეხლა გვერდზეც გადმოუშვა აი ეს ოჯახის ხატია ზაქეს ხატსაც ეძახიან ზაქე რომ ხეზე ავიდა და უყურებდა უფალს რომ პატარა ვარ და ვერ დამინახავსო აი ეს ხატი ოჯახის ხატი ლამის მთლიანად შეივსო უკვე მირონით მეუბნებიან რომ დაუდო ის არა ქვიან ბამბა რომ წამოვიდეს რომ კედელზე არ ჩამოიღვენთოს ასევე მირონი წამოვიდა სურნელოვანი მამაშიოს წმინდაშიოს და ეს მირონს უდიერად მოვეპყარი მაპატიოს უფალმა აი თითი დავიღე მოვიტანე დავყნოსე რაღაც და ეთყობა მერე ეწინა ეს და აღარ უშვებს მირონს და შენდობას თხო ყოველდღე მამაშიოს ამისათვის ეს ხატი ცნობილია რომ თვალებს ამოძრავებს მიმიკური ღიმილი აქვს იცვლის ფერ სახეზე ამ წუთში შეიცვალა ფერი ხან მოთეთრო ფერი აქვს ხან ხორბლის ფერი ხან ყავის ფერი საერთოდ ღვთისმშობელს ხორბლის ფერი სახე ქონია ძალიან დიდ მადლს აძლევს ოჯახებს ქორწინების გამყარებისთვის არის ეს ხატი თვალებს უხდება ვისაც თვალები აქვს დაავადებული და ძალიან სწრაფ შემსვენელია ძალიან ბევრ სასწაულებს ახდენს ეს ხატი როდესაც იერუსალიმში ბავში მიყავდათ ოპერაციაზე ხატის რეპროდუქცია წააბრძანეს იქ და იმას ექიმებს თხოვეს რომ ხატი
ხელში დაეჭირა თამათ და ელოცათ, ვიდრე ოპერაცია დამთავრდებოდა. 9 საათიანი ყოფილა ოპერაცია, 9 საათს უნდა გაგრძელებულიყო. და ან იქაურმა ექიმებმა, ებრაელებმა უთხრეს, რომ მოგვეციტო ეგ ხატი და საოპერაციოში დავავანებთო თვითონ. და ესა ჯერ რამხელა ჰუმანურობა გამოიჩინეს, რომ ებრაელებმა ქრისტიანული ხატი შეაბრძანეს და დააბრძანეს საოპერაციოში. და რა ხდება ოპერაციაზე შემდეგ, რო ყვებიან ექიმები? 3 საათის შემდეგ ყველა ექიმმა დატოვა საოპერაციო, გამოვარდნენ გარეთ, ებრაულ ენაზე ყვირიან, ეს დედა ცუდად გახდა, იფიქრა, რომ რაღაც ცუდად არის საქმე, ვიდრე გადაუთარგმნიდნენ რაში იყო საქმე. და თურმე რა ყოფილა, როდესაც დაიწყო ოპერაცია, ხატმა გამოუშვა ისეთი ნათება, რომ პროჟექტორები, რომლებიც ოპერაციას ანათებენ და იქ წვრილი კაპილარიც კი უნდა დაინახოს ქირურგმა, ის პროჟექტორები დაჩრდილა ამ სინათლემ, მთელი 3 საათი იყო გაჩახჩახებული საოპერაციო, დამთავრდა ოპერაცია 3 საათში და ექიმები აღნიშნავდნენ, რომ ჩვენი ხელი არ გვემორჩილებოდაო, რაღაცა სხვა ძალა მართავდა ჩვენ ხელებს. და 9 საათის გათვლილი ოპერაცია დამთავრდა 3 საათში და როგორც კი დამთავრდა ოპერაცია, შეწყდა ნათებაც. და აი მათ გაოცებას ადგილი არ ჰქონდაო ეს დედა ყובה ამ ბავშვის. ასევე ბავშვი გორელი გიორგი, რომელიც ფეხზე ვერ დადიოდა 7 წლის ბავშვი პარესის გამო, მოსალოცად მოვიდნენ აქ და ბავშვმა ორ კვირაში უკვე სიარული დაიწყო და დღესაც ეს ბავშვი ჯამთელად გრძნობს თავს. ძალიან ბევრი სასწაულების მოყოლა შეიძლება. ყაზანის ღვთისმშობლის 9 ხატწერა არსებობს, 9 გვარი და ეს არის ყაზანის ღვთისმშობელი მარგალიტების პერანგით შემოსილი. ამბობენ, რომ ეს ხატი იყო ის სტალინმა, რომ შემოატარა მოსკოვს და მაშინვე შეწყდა ომი. ძალიან შემწია, ძალიან, აი როგორც ცოცხალი დედა შეიძლება ისე ჩათვალო, ისეთ სასწაულებს ახდენს ეს ხატი. ეს გახლავთ ბერძნული ხატი, ღვთისმშობელი, რომელიც შემწია 60 წელ გადაცილებულ ქალთა. არაჩვეულებრივი ხატია, ესაც მართლა ძალიან შეეწევათ. რამდენიმე 60 წელ გადაცილებული ქალი, რომლებიც გაჭირებულად ცხოვრობდნენ, მატერიალურად უჭირდათ, ისეთი საშუალებები გამოუჩინა, რომ მოდიან და მადლობის ნიშნად იჩოქებიან და პატივს მიაგებენ აი ამ ღვთისმშობელს. ასევე სასწაულ მოქმედიდან ძალიან საინტერესოა ხატი შროშანებით, რომელსაც სიცოცხლის გამახარჯებელი ხატი ქვია. ამ ხატზეც სასწაული მოხდა ამ ხატების კუთხეში. რუსეთის ერთ-ერთ სოფელში რუსებმა იციან ხატის ლუსკუმაში დავანება, მინისკუბოში ყოფილა ეს ხატი დავანებული. და ერთ-ერთ დღესასწაულზე მიუტანიათ შროშანები. და შროშანები მალე კვდებიან, მალე ხმებიან. დილით ღვთელმა რომ გააღო კარი, ნახა რომ შროშანები გაცოცხლებულან, შესულან ამ ლუსკუმაში და ისე შემოეხვივნენ ღვთისმშობელს, რომ სახე არ დაფარეს და თავზე თავისებური გვირგვინიც გაუკეთეს. ეს შროშანები დღემდე კვდებიან, ცოცხლდებიან, ეხვევიან ღვთისმშობელს და ხატს უწოდეს სიცოცხლის გამახანძრებელი ხატი. ახლა აქრა სასწაული მოხდა ამ ადგილას. ასევე მოვიდა ერთი მომლოცველი ქალბატონი, რომელიც ცხოვრობდა სოჭთან ახლოს იმ სოფელში, სადაც ეს ხატი იყო დავანებული. და რომ შეხედა ამ ხატს, ეს საიდანო, აქ საიდან, როგორ მოვიდა, ახლა უკვე ინტერნეტშიც არის და გავრცელებულია ეს ხატი და ბევრმა იცის. და ეს ქალბატონი მოყვა ნამდვილ ისტორიას,
ისტორია, რომელიც მე მოვყევი, ეს გადმოცემულია და ცნობილია, ასე დაბეჭდილია, მაგრამ ეს კალბატონი მეო სწორედ იმ სოფელში ცხოვრობს, სადაც ეს ეკლესია და სადაც ეს სასწაული მოხდაო. ძალიან ღარიბი სოფელიაო და ძალიან ღარიბი მრევლი ყავსო ამ ტაძარს. და მღდელიო, ახალგაზრდა მღდელი, სულ ევედრებოდა უფალსო, რომ ხომ არიო ტაძრებში, რომ სასწაულებს ახდენ უფალო და მრევლი მრავლდება და იქ მიდის ხალხი და რა მოხდებაო, რომ ამ ჩვენ წირ ტაძარშიცო რაიმე სასწაული მოახდინო. და ამ ლოცვის შედეგად ნახა, რომ აი ეს შროშანები, რომელიც დატოვეს, შროშანებმა დაიწყეს გაცოცხლება და განახლება. და რასაკვირველია, ამის შემდეგ ძალიან ბევრი მრევლი გაუხდა ამ ტაძარს და დღემდე უწყვეტად, არამარტო იმ სოფლის, თითქმის სოფლიოდან ჩადიან ამ ხატის სანახავად. შეგვეწია სოფალი დიდება უფალს. ესენი არ გამოაჩინო და ის არ გამოაჩინო. არა, გასულაც. ეს ხატიც უფლის სახე არის სასწაულმოქმედი, საერთო თუფალი სასწაულმოქმედია, მაგრამ ამ ხატს აქვს ასეთი ისტორია. სიზმარში გამომეცხადა სახე, აი სივრცეში, არც კედელზე ან სადმე დავანებული, და მეუბნება, რომ სამკურნალო თიხა მოიპოვება ამა და ამ ადგილას. და ამ ხატმა აღმოგვაჩენია ეს სამკურნალო თიხა. ხატი რა თქმა უნდა დავიმახსოვრე და ჩემ გონებაში ჩაჯდა ეს სახე და ორი თვე არ ვამბობდი ამას, იმიტომ რომ რა ვიცი, ზოგ სასულიერო პირსაც არ მოსწონს ამ ხილვების შესახებ საუბარი და არაფერს არ ვამბობდი. მაგრამ ჩუმად ვეძებდი ამ სამკურნალო თიხებს. რამდენიმე მონასტერში დავდიოდი, ავიღე, იმიტომ რომ მითხრა, რომ თიხა არის მონასტერთან ახლოს მოიპოვება, და ვეძებდი, ფრაქციაც მახსოვდა თიხის, როგორი იყო, და ზუსტად ასეთ თიხას ვეძებდი. ამ დროს იერუსალიმიდან ჩამობრძანდა დედა ევგენია, მეგობრობ დიდი ხანია მე და დედა ევგენია, და რადგან დედა ევგენია მეგობრად ჩავთვალე, მასთან მივედი სახლში და დედა ევგენიას მოუყევი ეს სიზმარი თუ ხილვა. დედა ევგენია მითხრა, რომ ერთი წუთით ნაილი მე ჩემ ოთახში შევალ და შენ რაღაცას ეხლა მე გაჩვენებ. შევიდა დედა ევგენია ოთახში და რას ხედავ? ეს ხატი გამოაბრძანა და აქ ნამდვილად დამიჭირეს, თორე სკამიდან ვარდებოდი ძირს, და ერთი ვიყვირე, რომ დედაო, ეს ხატი იყო ეს, რომელიც ვნახე. ახლა რა ხატია ეს? დედაო მეუბნება, იერუსალიმის უდაბნოში მამა ქრიზეს თომოსი, ლავრის წინამძღვარი, წელიწადში ერთჯერ ქმნის ამ ხატს. მაგრამ სასწაული რა არის? ხატს გამოყენებული არ არის ხატის შესაქმნელად რაიმე საღებავი. და მსოფლიო მართლმადებლურ სამყაროში ვერავინ ვერ დაადგინა, რისგან ქმნიდა ამას ბერი. და დედაო მეუბნება, ეს იყო 8 წლის წინ. ეს არის ბოლო ნამუშევარი, ბოლო შექმნილი ხატი.